45 დღიანი პატიმრობის შემდეგ ქართველი მონადირეები ოჯახებს დაუბრუნდნენ. ძმები გიგა და შოთა, ასევე მათი ბიძა ელისბარ ბზარაშვილები ოსურმა მხარემ ქართველ სამართალდამცველებს ერგნეთის საგუშაგოსთან გადასცა. ძიმე პერიოდის შემდეგ ქართველი მონადირეები დღეს უკვე დეტალურად იხსენებენ, თუ სად და რა ვითარებაში მოხდა მათი დაკავება. ისინი ყვებიან, რომ გორის რაიონის სოფელ წითელუბნის მინდორში ნადირობდნენ და სიახლოვეს მყოფ ადამიანებსაც ხედავდნენ, რომლებიც თივას აგროვებდნენ. სულ რაღაც ნახევარსაათში სურათი რადიკალურად შეიცვალა და ქართველი მონადირეების მანქანას ურალის ტიპის ავტომანქანა მიუახლოვდა. ჩვენ თავიდან დაუწყეთ ხოვნა უთხარით, რომ ჩვენ არ ვიცოდით რა საზღვარი გადაკვეთეთ და იქნება ეპატიებინათ და რაზეც მათ უარი გაგვიცხადეს. შემდეგ რამოდენჯერმე როდესაც გავემეორეთ ეს ხოვნა, მათ დამუქრებით იარაღი გვესროლეს ფეხებში. ჩვენ ვიყავთ წითელუბნის მინდვრებში, იმათ დაგვიწერეს, რომ ჩვენ დაგვიჭირეს წითელუბანსა და ხურვალეთ შორის, საითაც ხურვალეთის მხარეს არ ყოფილიო, ჩვენ ვიყავით მეორე მხარეს და თან რუკაზე ვნახეთ ჩვენ ყველაფერი და როგორც გაერკვა, ჩვენ ტერიტორიაზე ყოფილიართ, იმათკენ არის გადაუსვლელად. როგორც ბზარაშვილები ამბობენ, წინაგარას პოლიციამ ისინი ახალგორში გადაიყვანა, სადაც სამი დღე გაჩერდნენ. იმ პერიოდში მათი დაკითხვები მიმდინარეობდა, რა დროსაც ერთ-ერთი მათგანი სასტიკად სცემეს. პოლიციის თანამშრომლები იყვნენ, მე ჯარი შარვალი რომელიც ეტყობა უფრო მაგიტო წამოვიდა ჩემს მიმართ აგრესია, მე უბნებდნენ, რომ ვიყავი მეომარი, რომელზეც უარი უთხარი არ მიუმია, არსად ჯარშიც არ ვარ ნაყოფი თქო და რასაც არ მიჯერებდნენ და მაგის გულზე ფიზიკური შეურაცხყოფა მომაყენეს. ვიყავი თუ არა ჯარში ნამყოფი, ვთხარი რომ არა რეზერვი მაქვს მოხდილი, ორჯერ ვიყავი რეზერვში, მე ნაომარი ვიყავი თუ არა, დეტალებში გამომკითხეს ყველაფერი, ვინმე თუ ყავდა პატრულის თანამშრომელი ან ჯარში თუ მსახურობდა ისეთი რაღაც წოდებით, რომ მოგვისაჯეს ორთვიანი, თვითონ გამომძებელმა მოუყარა ეგ საქმე და ახლობით 15-20 წუთში გამოიტანა სასამართლოდან საბუთები. არ წაგვიკითხია, მაგრამ ორთვიანი მოგვისაჯეს. ბრალდება ეწერა ჯგუფური საზღვრის გადაკვეთა მიზან მიმართული თან იარაღებით. ეგრეთ წოდებული საზღვრის უკანონოდ გადაკვეთის ბრალდებით ცხინვალის იზოლატორში ბზარაშვილებთან ერთად კიდევ სამი ქართველი იმყოფებოდა. ასევე სხვადასხვა დანაშაულისთვის დაკავებული ეთნიკურად ოსი პიროვნებების, რომლებთანაც კამათი ხშირად მოსდიოდათ. ერთ-ერთი ასეთი შემთხვევის მონაწილე ელისბარ ბზარაშვილიც გახდა, რომელმაც ამ ეტაპზე საუბრისგან თავი შეიკავა. ტერიტორიაზე იყო ლაპარაკი, რომ ვისი იყო ეს ტერიტორია და უთხრა, რომ ჩვენი იყო, იმედი მაქვს, რომ კიდე ჩვენი გახდებაო, მაგას მოყარა აგრესი. ერთ-ერთი პატიმარი იყო, სი პატიმარი. ო, ფეხები დაკიდებდიო, გარეთ რო ვიყოთო რა. მე მიაღწია ამბობა ციხის ბროსის ყურამდე და მოქარის მე საერთოდ აუგრძალა რა ლაპარაკი. და მე მოქრა, რომ აღარ ისაუბრო, თორე ცალკე საკანში ჩაქსო და რაღაც. იყო ერთგვარი მუქარა. ამ პერიოდის განმავლობაში ოჯახს დაკავებულების შესახებ დეტალური ინფორმაცია არ ქონია. მათი შინ დაბრუნება თითოეული მათგანისთვის მოულოდნელი აღმოჩნდა. მართალია, ისეთ სვერაფერს ვიგებდით, მაგრამ ძირითადად გვაწვდიდნენ ინფორმაციებს, რომ კარგად იყვნენ და მალე დამთავრდებოდა ყველაფერით. ჩვენი მოლოდინი ყოველდღე ველოდებოდით, იმიტომ რომ ესე გვეუბნებოდნენ, რომ აი დღეს არა ხვალ და აი ამ კვირაში 10 რიცხვამდე და ასე შემდეგ. ფიზიკურად ცოტა დასუსტებულები არიან უფერულები და გამხდები, მაგრამ რას დავეძებ, ჯანმრთელები არიან, ჩემ გვერდზე არიან. ხო, ფსიქიკური მდგომარეობა მე მგონი ნორმალური აქვს. პირველი ორი დღე ცოტა უფრო ისეთები იყვნენ, აი უფრთხილდებოდი სპროლის მოზასავით, რომ არაფერი არ სტკნოთ და ამბობენ თვითონ ესენიც, რომ საკვების პრობლემა არ ქონიათ, მაგრამ ჰავა იყო სხვანაირი და ნესტი იყო. თან ნახევრად სარდაფი იყო ამათისაგან. ამათი კი რა ყველა საგანი ესეა. აი ესე ფილტრებს შეუმოწმებ და კარგი იქნება, თუ ფსიქოლოგიი გაესაუბრება, მაგას ვაპირებ. ზარაშვილები ამჟამად თავს კარგად გრძნობენ, თუმცა ის ფსიქოლოგიური სტრესი, რაც მათ დაკავების პერიოდში მიიღეს, ამობენ, რომ საკმაოდ დიდია. განთავისუფლების შემდეგ ოსმა მხარეს ქართველი მონადირეებისთვის არ დაუბრუნებია ავტომანქანა, თოფები, ციფრული აპარატი და მობილური ტელეფონები, განსხვავებით მონადირე ძაღლებისგან, რომლებიც სახლში ზარაშვილების დაკავებიდან სამ დღეში მივიდნენ.